არც თუ იშვიათად შუქნიშანი აქ უბრალოდ ითიშება და მძღოლის კეთილნებაზეა დამოკიდებული გზავრს გადასასვლელზე. ცოცხალს გაუშვებს თუ არა. ამ შუქნიშანს სხვათა შორის ვეძახი დაბნეულ შუქნიშანს, იმიტომ რომ მწვანე ინთება ერთდროულად ქვეითად მოსიარულისთვისაც და მძღოლისთვისაც. ნუ როგორც წესი, ასეთ დროს უპირატესობა ენიჭება ხოლმე ქვეითად მოსიარულეს, თუმცა ჩვენთან ხომ ყოველთვის ყველას ეჩქარება, ამიტომ ძალიან ხშირად მინახავს ხოლმე ავარიული სიტუაციები აქ. მძღოლები ძალიან ჩქარობენ და ცდილობენ, რომ სწრაფად გადავიდნენ ზებრაზე, თავის მხრივ ქვეითად მოსიარულეები ცდილობენ, რომ გადაირბინონ და არ დაუთმონ, ნუ არც არიან ვალდებული, რომ დაუთმონ მძღოლებს. ბავშვისთვის ნამდვილად საფრთხის შემცველია ასეთ გადასასვლელზე გადასვლა.